ხალხმრავალი ალილო ბათუმში ქრისტეშობის მახარობლები ბათუმის ღვთისმშობლის შობის საკათედრო ტაძრიდან დაიძვნენ ალილოს მონაწილეებმა საზეიმო მსვლელობით თითქმის მთელი ქალაქი შემოიარეს. რიგითმა ბათუმელებმა მსვლელობის მონაწილეებს ტკბილეული და სურსათი გადასცეს, შეგროვებულ საჩუქრები ბავშვთა სახლებს გადაეცემათ. შემოწირულობა ადგილობრივმა ხელისუფლებამ და კერძო ორგანიზაციებმაც გაიხსნეს. დღევანდელ დღეს სრულიად გასაბრიობას მიეცა სიხარული, მშვიდობა, სათნოება, სიყვარული და ეს დღესასწაული გახდა საწინდარი დედამიწაზე სიყვარულის გამცნობისა. მე მინდა დღევანდელი დღე მიულოცო სრულიად საქართველოს შობის მწირვალო დღესასწაული. კიდევ ერთხელ მინდა უფალს გამოთხოვო ჩვენი ქვეყნისათვის მშვიდობა და ეს წელი იყოს ჩვენი ქვეყნისათვის გამთლიანების, გაძლიერების, ეკონომიური წესვლის დღე. მადლობები გამოჩნდნენ ქუთაისის ქუჩებშიც მორწმუნეების საეკლესიო დროშებითა და მგალობლები მოსახლეობას შობას ულოცავდნენ და შემოწირულობებს იღებდნენ სახალხო მსვლელობაში იმერეთის გუბერნატორი ქუთაისის მერი და საკრებულოს დეპუტატების მონაწილეობნენ შეგროვებული თანხა და სურსათი გაჭირებულ ადამიანებს მრავალშვილიან დედებსა და მიუსაფარ მოხუცებს დაურიგდებით. მართლა უშენერეს ტრადიცია ძალიან ისეთი შესაბამისი დღევანდელი დღის არსთან და აზრთან, ასეთ შობის დღესასწაული ქვია. როგორც ხედავთ, ჩვენთან არიან თვითმართველობის და სამხარეო ადმინისტრაციის შენობასთან მასულები და ჩვენ რაც ნობათი, ესე რომ ვთქვათ, შევწირეთ აი ამ მსვლელობას. პირველად ვიღებთ მონაწილეობას და ვეხმარებით გაჭირვებულებს, ვისაც ჭირდება ეს გუშინ მე და ჩემი მეგობრები ვიყავით ალილოზე წასული და მიულოცოთ ხალხს. ასევე მინდა დღესაც მიულოცოთ მთელ საქართველოს და ჩემს საყვარელ ქალაქ ქუთაის. ალილო წელს გორში ყველაზე მასშტაბურად აღინიშნა მსვლელობა გორის ღვთისმშობლის საკათედრო ტაძრიდან დაიწყო. სპეციალურად ამ დღისთვის 200-მდე სტიქარი შეიკერა. მსვლელობაში სხვადასხვა ასაკის ადამიანები მონაწილეობდნენ. მეალილოვეებმა ურემში შემულ ხარებზე შემოწირულობები შეაგროვეს. სხვადასხვა ადგილზე თეატრალიზებული სანახაობაც გაიმართა. შეგროვებული შემოწირულობა მსვლელობა მოკლებულ ბავშვებსა და მოხუცთა თავშესაფარს გადაეცემა ალილოს ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა შეუდგნენ. მადლი ღვთისა არის ის, რომელიც აცოცხლებს ყველა ადამიანს და ქვეყნიერებას და აუცილებლად ჭირდება ჩვენ სიხარულისათვის და აი ამ მადლს უსურებ ჩვენ სამშობლოს, რომელიც გაახვარებს ყველა ოჯახს, ყველა ადამიანს, გაგვამთლიანებს. დღეს ალილო პომპეზურად, მართლა გრანდიოზულად მიმდინარეობს გორში. მოხარული ვარო ყველა მოსახლეობა შეუერთდა და ვისაც რა შეგვიძლია იმას გავიღებთ და ბოლოს მეუფის ლოცვა კურთხევით ამას გადავცემთ მოხუცებულთა სახლებს.